მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა გენდერი და საზოგადოება. სტუდიაში გოგა აფციაური მუშაობს. ეს გადაცემა მზადდება პროექტების, ქალების თანასწორობის, მშვიდობის და განვითარებისთვის, ასევე გენდერული სამართლიანობის ხელშეწყობა ქალთა პოლიტიკური თანამონაწილეობის გაძლიერების გზით ფარგლებში. პროექტი ქალების თანასწორობის, მშვიდობის და განვითარებისთვის ხორციელდება გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ, ქალთა საინფორმაციო ცენტრთან, ფონტასოსთან პარტნიორობით და ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით. ხოლო პროექტი გენდერული სამართლიანობის ხელშეწყობა ქალთა პოლიტიკური თანამონაწილეობის გაძლიერების გზით ხორციელდება ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ დიდი ბრიტანეთის საქველმოქმედო ორგანიზაცია ოქსფამის საქართველოს წარმომადგენლობის ხელშეწყობით. გადაცემა ორი ნაწილისგან შედგება. Პირველ ნაწილში ვისაუბრებ პროექტზე ქალების თანასწორობის, მშვიდობის და განვითარებისთვის. 2000 წლის 31 ოქტომბერს გაეროს უშიშროების საბჭომ ერთულოვნად მიიღო რეზოლუცია 1325 ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე. რეზოლუციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა ქალების და გოგონების განსაკუთრებული საჭიროებები, რეპატრიაციის, განსახლების, რეაბილიტაციის, რეინტეგრაციის და კონფლიქტის შემდგომი რეკონსტრუქციისას. Უკვე 53 ქვეყანას მიღებული აქვს სამოქმედო გეგმა რეზოლუციის განხორციელების მიზნით. 2011 წლის 27 დეკემბერს საქართველოს პარლამენტმა ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე გაეროს უშიშროების საბჭოს 1325 რეზოლუციის განხორციელების მიზნით 2012-2015 წლების ეროვნული სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემები, ეს პროექტები, რომლებზეც მე გესაუბრეთ გადაცემის დასაწყისში, სწორედ ამ გეგმის განხორციელების მიზნით არის შექმნილი და მის განხორციელებას უწყობს ხელს. ახლა კი რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, ბატონ როსტომ კობახიძე, იგი გახლავთ ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთალ ტოლვითა და განსახლების სამინისტროს, სოციალურ საკითხთა და განსახლების სამართველოს უფროსი და ქალბატონი ცარო ყაზახაშვილი, დევნილთა რეგიონული სამართველოს წამყვანი სპეციალისტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში და დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა განსახლება. მოგეხსენებათ, 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ახალი ნაკადი დაემატა დევნილებისა და განსაკუთრებით ალბათ მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონი ამ მიმართულებით, უამრავი დევნილი შემოვიდა ჩვენს რეგიონში და მე მახსენდება ახალი ხელისუფლების მოსვლა და პირველი შეხვედრა დევნილებთან ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებისა. იქ დევნილები საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ განსახლება არასამართლიანად მოხდა წინა ხელისუფლების პერიოდში. Თუ შეიქმნა, იყო საუბარი კომისიის შექმნაზეც კი, თუ შეიქმნა ასეთი კომისია და თუ იწყება სამართლიანობის აღდგენა სწორედ განსახლების პროცესში, რომელზეც თვითონ დევნილები საუბრობდნენ სულ რაღაც ერთი წლის წინ. Რა თქმა უნდა, მოგესალმებით. Ნამდვილად არსებობს ესეთი აზრი და ესეც ფაქტად არის ქცეული, რომ ახალი ხელისუფლებამდე არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ხდებოდა არაკანონიერად განსახლების პროცესის მიმდინარეობა, არამარტო კონკრეტულად ამ რეგიონში, საერთოდ სრულიად საქართველოში. დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ეს პროცესი დარეგულირდა, შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განაცხადო. Კონკრეტულად ეს აისახება შემდგომში, რომ ჩვენი სამინისტროს მხრიდან მოხდა გარკვეული ცვლილებების შეტანა კანონპროექტებში, რომელიც დამტკიცებული იქნა მთავრობის მიერ. Ქცეული არის როგორც კანონად და ამავდროულად ჩვენი სამინისტროს მინისტრის მიერ გამოცემული 320 ბრძანების მიხედვით აპლიკაციების შევსება, ანუ ანკეტირება, რომელიც ითვალისწინებს კრიტერიუმების დაკმაყოფილებას და გათვალისწინებას და ამ კრიტერიუმების დაკმაყოფილების მიხედვით ხდება ფართების განაწილება იმ დევნილებზე, რომლებსაც საერთოდ არ მიუღიათ ჯერჯერობით სახელმწიფოს მხრიდან არანაირი კომპენსაცია და არ არიან დაკმაყოფილებული ფართებით. Კონკრეტულად ეს კრიტერიუმები აისახება შემდგომში, რომ აქ არის ამოდენიმე ჩამონათვალი ამ კრიტერიუმებისა, თქვა სოციალურად დაუცველები, ომის მონაწილეები, ვეტერანები, ომში დაღუპული ოჯახები, ოჯახის წევრები, ასე ვთქვა, ინვალიდები, მრავალსულიანი ოჯახები, კიდევ არის. ჩვენთვის ალბათ ეს თემა უფრო საინტერესოა, თქვა, მრავალშვილიანი ოჯახები, ქალბატონები, რომლებიც ყველაზე მძიმე, ასე ვთქვა, სოციალურ პრობლემთან მიმართებაში აისახება ეს სიტუაცია ჩვენი გადაცემიდან გამომდინარე. ამავდროულად არის კიდევ ნანგრევად ობიექტებში მაცხოვრებელი ხალხი, რომელთაც სიცოცხლესაც იქ ცხოვრების გამო საფრთხე ემუქრება. Კერძო ობიექტებიდან გამოსახლებული ხალხი, რომელთაც აღარ დარჩათ არანაირი თავშესაფარი და იძულებულია სახელმწიფო და ჩვენი სამინისტრო, რომ მათ გამოუღოთ თავშესაფარი, აი ეს ყველაფერი ჯდება იმ კრიტერიუმებში, რომლებიც არის კანონად ქცეული და შემდგომში ხდება აი ამ კრიტერიუმების საშუალებით აპლიკაციის შევსების დროს ქულების მინიჭება
და ამ ქულების მინიჭების შემდგომ შესაბამისი კომისია, დენთა საკითხების შემსრულებელი კომისია განიხილავს აი ამ ქულებს და ამის საფუძველზე ხდება ფართების განაწილება. ესე იგი, რა გამოდის ბატონ როსტომ, რომ ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ არსებობდა დევნილთა პრივილეგირებული ჯგუფი და არაპრივილეგირებული ჯგუფი? Nu e șeleba, e ses daucut, magram, mai în smeșe, mizlia, e scola feria, ca și în context. Dar îi smi hedut, de voda, e privilegii, îi smi ceva, e sa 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 compensații გაცემა არის ახლა ფაქტები ისეთიც რომ აი თქვა კომპენსაციაც აქვს დენის აღებული ამავდროულად დაკმაყოფილებულია პარტიტ რაც გამორიცხულია და არ არსებობს და მათ გამო არის ოჯახები და ძალიან ბევრი რაოდენობა ოჯახებისა რომლებიც უსაქაროთ არის არჩენ დღესდღეობითაც და ნუ არის ესეთი ძალიან გაურკვეველი სიტუაცია ეს არის გამო როგორც მე აღვნიშნეთ გამოძიების საქმე და ალბათ მიმდინარეობს ამაზე უკვე გამოძიება და თავის სიტყვას ეთქვის შემდგომში დასრულდება გასაგები ვიცით რომ ვიდრე ქალ ბატონ ცარუსთან გადავიდო კიდევ ერთხი კითხვა ვიცით რომ ოჯახები მრავლდება და კარგია ეს რომ მრავლდება აი როცა იყოფა ოჯახები ისინი ხელახალ აღრიცხვაზე დგებიან რომ ფართი დააკმაყოფილოთ თუ აი ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს ეს არის საინტერესო რაც შეიძლება ოჯახების გაყოფა სამ ეტაპზე ოჯახების გაყოფა შეჩერებულია ეს მოხდა ხელოვნურად გაყოფას და გაერთიანებას ოჯახებისა ჩვენამდე არსებული ხელისუფლების მიერ დღევანდელი კრიტერიუმებიდან გამომდინარე დღეს ახლა ფართების განაწილება ხდება არა კვადრატულობით, არამედ სულადობის მიხედვით. Ანუ ოჯახი თუ არის დაუშვათ მრავალსულიანი, მათ შეუძლიათ სულადობის მიხედვით კრიტერიუმების დაკმაყოფება კიდევ გამეორებული დაკმაყოფილების შემთხვევაში მიეცემათ ფართი და თავის სულის მიხედვით აი სიტყვაზე 3-ოთახიანი ფართი არის 6 სული სიტყვაზე, 5 სული. Ან იყოს 1 წაღ 1 2-ოთახიანი ვინა, ან 1 1-ოთახიანი ცაცკი. Ან შეუძლიათ ფლიანტე 3-ოთახიანი აიყოთ. Ანუ ეს უკვე ჩადებული ამ ახალ კანონში, ამ ახალ პროექტში, რაც აქამდე არ არსებობდა. Akamde, ai გაერთიანებული ოჯახები da, ușat, nu știu, dirua, ca ți-ți hovrubem, trebuie să te obi, tu cum tot და Armul udgenelia, da, miuhebelia, nebismieri, adam, menisul, nebismieri, ოჯახი. Deci, în situația și gamuri scolde, se tira, mi ar muhteba, da, ar mi tomat suam vă probă, muhteba, bine, bis, da, parte, bis, gananțele, bara, quadratul, bis, mihel, dar amet sula, do, bis, mihel. Nu, te unili să ოჯახის mihel, trebuie să ai ce surul, bis, mihel, tu, da, clienta, ta, e, bis, imparț, am dat, zic, da, copil, să ca tu, და საინტერესო ალბათ მაყურებლისთვის არის თუ არა რეზერვი აი ფართებისა რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვაა იმიტომ რომ ვიცით გორსსა და მის შემოგარენში კომპაქტური ჩასახლების ადგილები ისევ არსებობს საბავშვო ბაღები სკოლები და ასე შემდეგ და ასე თუმცა ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ ქალბატონცა რომ ბატონმა როსტომმა ისაუბრა ზოგადად სამინისტროს პოლიტიკაზე აი განსახლების მიმართულებით მოდით ვისაუბროთ აი გორში შიდა ქართლში რა სიტუაცია რამდენად ხშირად მოგმართავენ ადამიანები ფართისთვის განსახლებისთვის და ვიცი წინაგადაცემაში აქ იყო თამაზ გვიმრაძე სამართლოს უფროსი და მან ისაუბრა რომ უკვე არსებობს რაღაც კონკრეტული ფართები მაგრამ დემლები მაინც თავს იკავებენ იმიტომ რომ ქალა გარეთ არის და თქვა ხარელშია რაღაც შენობა როგორც მითხეს აი გორზე ვისაუბროთ და რეგიონში მისალმები ტელემაყურებელს მადლობთ მოწვევისთვის საკითხი, რომელზედაც ახლა თქვენ ბრძანეთ, არის ყველაზე უმწვავესი იმ საკითხთა შორის, რომელსაც სვავენ დევნილები, რომელთანაც შეხება ჩვენ სამსახურს უწევს. დევნთა უდიდესი უმეტესობა, რომელიც ჩვენთან მოდის პრობლემით, მოდის სწორედ ამ პრობლემით, უპირველეს ყოვლისა. Ფართები, რაც შეეხება ფართებს, რომელსაც ახლა ვთავაზობ. თქვენ სწორად ბრძანეთ, ბატონო გოგა. ქარელში გვაქვს ჩვენ ამჯერად მზა ობიექტი, მოხდა მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით USAID-ის მიერ რეაბილიტაცია ყოფილი პროფტექნიკური სასწავლებლის შენობის მოხდა ძალიან კარგად ეს რეაბილიტაცია უნდა გითხრათ ჩვენს ბენეფიციარებს ვთხოვთ ხოლმე რომ მე შენობა ნახონდა ძალიან ბევრი კმაყოფილი მოვიდა ამით არის გაზიფიცირებული ელექტროფიცირებული თავესთავად ცხადია ანუ ყველა კომფორტით მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც არის პრობლემები სწორედ იმიტომ რომ მაშინ როცა ადამიანი წლების განმავლობაში 5 და ძველი დევნილების შემთხვევაში 20 და უფრო მეტი წლების განმავლობაში ადაპტირებულები არიან ქალაქს ძალიან რთულად ხდება მათი
გადაყვანა, ანუ კიდევ ახალი საცხოვრებელი, ახალი ადგილის შეცვლა კიდევ ერთხელ, მათთვის არის ძალიან მტკივნეული საკითხი. პრინციპში მე ვეთანხმები ამას, ძალიან გაგებით ვეკიდები. ეს გასაგები ამბავიც არის. ჩვენ ხშირად ქონია ისეთი შემთხვევების, როდესაც ჩვენ მიგვიჩნევია, რომ ამა თუ იმ კონკრეტული პირისთვის, ჩვენი ბენეფიციარისთვის, ფართი შეთავაზება ქარელში დაუშვათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იქნებოდა ძალიან მისაღები და ძალიან გასახარი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ბენეფიციარი მიიჩნევს, რომ რადგანაც ეს არის ჩიხი, რადგანაც ეს არის ის ადგილი, სადაც იგი არ არის შეჩეული, არ არის ადაპტირებული და ასე შემდეგ, მისთვის ეს ძნელი იქნება. ეს მომენტი არსებობს, რა თქმა უნდა. იმ შენობასთან მიწა არის, მიწის ფართობები არის. ეს არის კიდევ ძალიან დიდი პრობლემა. მაშინ, როდესაც თვითონ იქ ქარელის რაიონში მცხოვრები ადამიანთა ძალიან დიდი უმეტესობა ირჩევს იცხოვროს იქ, სადაც ცხოვრობს, ანუ დაუკმაყოფილებელია სახელმწიფოსგან ფართით, მაგრამ ირჩევს ამას, იმიტომ რომ მას აქვს იქ სასოფლო სამეურნეო ნაკვეთი, რაღაცა ფორმით მიღებული, ან დროებით სარგებლობაში, ან სხვადასხვა ფორმით, და ის ამბობს, რომ ეს არის მისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის, თავისთავად ცხადია, და ამიტომ იკავებს თავს. აი ამის საკომპენსაციოდ მე ვფიქრობ არსებობს აი ამ განსახლების სტრატეგიით, სამინისტროს აქვს საშუალება და ხორციელდება ეს რეგიონებში ფართი შეძენის პრაქტიკა არსებობს ესეთი, რაც მოიაზრებს საცხოვრებელ ნაკვეთებსაც გარკვეულწილად, და რაც შეეხება იმ კატეგორიას, რომელიც ქალაქში არის ადაპტირებული და ამის გამო უჭირს სხვაგან რეგიონის ფარგლებში სხვაგან გადაადგილება საცხოვრებლად, მათთვის ქალაქში მოხდება ახალი ფართების რეაბილიტაცია. ჩვენ გადმოგვეცა, უკვე ვიცით, რომ ჩვენის უწყებას ეკუთვნის ყოფილი საავადმყოფო შენობა, 4-სართულიანი შენობა ფლიგელების გარეშე, მოხდება ამ შენობის რეაბილიტაცია და თავისთავად ცხადია, არა სრულად, მაგრამ საკმაოდ ყველაზე უფრო მტკივნეული ნაწილი, ყველაზე უფრო პრობლემური ნაწილის შესახება ინკრეტირებების მიხედვით, რომელსაც მოგახსენებთ ბატონი. დაიწყება ქალბატონცერო ეს სამუშაო? ეს რა ამ სამუშაო როდის დაიწყება? ჯერ აბსოლუტურად სწორი მონაცემი არა გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ტენდენი გამოცხადდება და ტენდერში მოგებული კომპანია დაიწყებს ამ რეაბილიტაციას, მაგრამ ეს უკვე ძალიან შორეული მომავლის საკითხი აღარ არის, იმიტომ რომ ყველაზე უფრო პრობლემური საკითხი ჩვენს უწყებას აეღო, გადმოსცემოდა ეს შენობა, უკვე გადაწყვეტილია. ახლა უკვე დროის ფაქტორი იმუშავებს ცოტა თუ ბევრად, მაგრამ ეს დიდად აღარ გაიჭიმება დროში. ეს რა თქმა უნდა არ გადაწყვეტს სრულად იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ გვაქვს განსახლების საკითხში გორში, მაგრამ ეს იწყება, ეს იქნება საწყისი. მე ვფიქრობ ძალიან კარგი საწყისი და აქ აუცილებლად მოვიაზრებთ ყველაზე რთულ ობიექტებს, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია გორში სამწუხაროდ, და მე როგორ წავა ეს პროცესები ნენოლოგი ძალიან. ხო არა, ძალიან ბევრი რთული ობიექტია შემიძლია თქვა. იგივე ნარკოლოგიურ შენობაში ადამიანები ამბობენ ფართების საკუთრებაში მიღებაზე უარს, იმიტომ რომ იქ არის ძალიან ვიწრო, ერთ ოთახშია ყველაფერი მოქცეული, სამზარეულოც, ტუალეტიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მოდ ბატონოსთან გადავალ, შემდეგ შეკითხვა. წაგან ვისაუბრებ, თუ არის მეთქი რესურსი, რეზერვი იმის, რომ აი ეს ამდენი ადამიანი განსახლდეს ახალ ფართებში. აგერ ქალბატონმაც არ მოთქვა, რომ არის რაღაცა ობიექტები, სადაც უკვე შეიძლება ცხოვრება, მაგრამ მაინც თავს იკავებენ ადამიანები იქ წასვლისგან. აი როგორ უნდა დაარწმუნოთ ეს ადამიანები იმისთვის, რომ აიღონ ეს ფართები, მიიღონ საკუთრებაში და გადავიდნენ იქ, და თუ არის კიდე სხვა რეზერვები? განსახლების საკითხს შეეხება, ბატონო გოგა, ეს პროცესი რა თქმა უნდა გრძელდება. ეს არის, ესე იგი, პირველი ნაბიჯები, რაც ახალმა ხელისუფლებამ გადადგა თემთა გრძელვადიანი განსახლებასთან დაკავშირებით. ჩვენი მხრიდან ხდება მოძიება იმ ობიექტების, რომელიც არის სახელმწიფო ბალანსზე, და შემდგომ ხდება ამ ობიექტების ჩვენზე გადმოცემა, როგორც ქალბატონმა ბრძანა, ხდება მერე გამოცხადება ტენდერების და რეაბილიტაცია უკეთდება ამ შენობებს. ეს არის სახელმწიფო დაწესებულების ტიპის შენობები, რა თქმა უნდა, ძირითადად კალენდარული სისტემის, და შემდგომ აი ამ რემონტების და ამ რეაბილიტაციის ჩატარების შემდეგ ხდება ამ დევნილების შესახლება ამ აპლიკაციის და კრიტერიუმების დაკმაყოფილების მიხედვით. მაგრამ თუ არ უნდა არ მიდის? ამავდროულად არის ჩვენთან პროექტი, რომელიც მუშაობს დღესდღეობით, ინდივიდუალური სახლების შესყიდვის პროექტი, ნებისმიერ დევნილს, რომელსაც შეუძლია მოიძიოს
გარკვეული საფასურის ფასად, რა თქმა უნდა. რა თანხა ეს? ეს თანხა არის კონკრეტულად ის რაოდენობა თანხის, რაც უშდება სახელმწიფოს დაახლოებით ერთი ოჯახის განსახლება დღესდღეობით. აი ამ თანხის ფარგლებში შეუძლია და მოიძიეს კიდევაც არაბა ცოტა რაოდენობა დემილებისა ესეთი სახლები და ჩვენი სამინისტროს მხრიდან მოხდა ამ სახლების შესყიდვა. Რა თქმა უნდა, ზენოლდიანი განსახლების მიზნით ეს თავი საკუთრებაში გადაეცემათ მერე შემომავალში და განგარგავენ თვითონ. Და ბატონო როსტომ, ეს თანხვედრაშია, თქვა, იმ ასე თუ კოტეჯის ღირებულებასთან, აი ამ სახლების მოძიება, იმიტომ ვიცი რომ 28000 ღირდა თავიდან. Აი კოტეჯი რო შენდებოდა, იყო დაახლოებით 28. ეს ძალიან გაბერილი თანხები, რასაც თქვენ ახლა ბზანებთ კოტეჯის მიმართ. Არა, ოფიციალური ინფორმაცია ესეთი იყო, ხო? Махსოს, რომ 28000 ღირდა ერთი კოტეჯი. Გაცილებით ნაკლები გვჯდება დღესდღეობით ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ სამინისტროს თითო ერთი ოჯახის განსახლება. Გაცილებით უფრო ნაკლები. Ვიდრე წარმოდგენილი თანხა, რასაც თქვენ ამბობთ. ვსაუბრობდით აი ნარკოლოგიურზე ქალბატონო ცარო და არ შემიძლია არ შევეხოთ ძველდევნილებსაც. თქვენ თვითონ ხართ ცხინვალელი, ხო? აი ტურბაზაში მაცხოვრებელი ადამიანი, მე უბრალოდ გაკვირვებული ვარ, იმიტომ რომ როდესაც კი მივსულ ვარ იმ ხის კოტეჯებში და ხედავ ღარებში სინათლე როგორ შემოდის ამ კედლებში, ნუ არ ვიცი როგორ თბებიან და როგორ არსებობენ ეს ადამიანები. აი მათთვის ძველდევნილებისთვის თუ არის აი ამ პროგრამაში ჩადებული რა იმ სახით მათი განსახლება. თავისთავად ხარდი ბატონო გოგა, გეთანხმებით აბსოლუტურად. ის ორი ობიექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, სწორედ მოიაზრება ყველაზე რთულ ობიექტებად დღეს გორში. Და თავისთავად ის, რომ ახალმა ხელისუფლებამ წაშალა ზღვარი ახალსა და ძველდევნილებს შორის, მე ვფიქრობ, ეს არის უდიდესი მიღწევა ჩვენი საზოგადოებისთვის. მე თავად როგორც ბზანეთ დევნილი ვარ და ეს ყველაფერი ძალიან მტკივნეული იყო ჩვენთვის სამ წლების მანძილზე და ძალიან საიმედო არის ახლა ის, რომ ამ კატეგორიებად დაყოფა აღარ ხდება. რა შეიძლება თქვენ ისევ სასტუმრო ქარში ცხოვრობთ? ესეც ურთულესი ობიექტია. ურთულესი ობიექტია, მაგრამ არ განიხილება ისე რთულად როგორც ის ორი ობიექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ. Სწორედ ფიქრობთ არა, მე სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ახალი შენობის რეაბილიტაციის დამთავრებისთანავე ალბათ უპირველესი კატეგორია, რომელსაც შეეთავაზება ეს ფართები, იქნება სწორედ ეს ორი ობიექტი. აქ ურთულესი მდგომარეობა არის, ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, მაგრამ თავისთავად ხო ცოდნა ამისი მათ პირობებს არ აუმჯობესებს. მე ძალიან ვარ დადებითად განწყობილი, როგორც ძველი დევნილი, მე გარდა ამისა ვარ მარტო ხელა დედა, ხო გენდერზე ვლაპარაკობთ და ეს მე ძალიან ჩემთვის კი, აი თქვენი მსგავსი ადამიანებისთვის თუ არსებობს, კი, აი ეს არის საინტერესო. ხო, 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 ეს სტრატეგია და ამ სტრატეგიით გათვალისწინებული 2012-14 წლის გეგმა, სამოქმედო გეგმა, ბუნებრივი ამ ყველაფერს ითვალისწინებს და გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325 განსაზღვრულ ადამიანთა უფლებების, ყველა უფლების, ფუნდამენტალური უფლების დაცვას თავისთავად გულისხმობს და უზრუნველყოფს. ბუნებრივია. ესე რომ განწყობა ამ თვალსაზრისით ძალიან დადებითია და ვართ საუკეთესო მომავლის იმედით სულ ახლოს. გასაგებია, მაგრამ აი ბოლო კითხვა თქვენთანაც და ბატონ როსტომთანაც. არის თუ არა თქვა სამართველოში, სამინისტროში შექმნილი ჯგუფი ადამიანებისა, რომლებმაც უნდა დაარწმუნონ ეს ადამიანები. მე მესმის, რომ ფართები ყოველას არ ეყოფა. მაგრამ მათთან ალბათ საჭიროა, იმიტომ რომ ალბათ არ გამორიცხავთ, შეიძლება საპროტესტო აქციაც გამართონ უკმაყოფილო ადამიანებმა, ვინც ვერ დაკმაყოფილდება, ხო? არსებობს თუ არა ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც დაარწმუნებს ამ ადამიანს, რატომ უნდა მისცენ, თქვათ, პირველი მრავალშვილიან ოჯახს და მეორე, თქვათ, სხვა კატეგორიის ადამიანს, ხო? აი გისმენთ ქალბატონცა, მე შემდეგ თქვენ. Мне мгони საზოგადოება საკმაოდ მომწიფებული არის იმისათვის, რომ კარგად აღიქვას რა დადებითი მომენტები აქვს, რა პოზიტიური მომენტები აქვს სწორედ ამ სტრატეგიას, ამ აპლიკაციების ფორმას. ეს ხომ, ეს გამოკითხვა, აპლიკაციური გამოკითხვა არის საკმაოდ ტევადი, საკმაოდ მოცულობითი და ძალიან ბევრ მომენტს, თითქმის ყველა მომენტს მოიცავს, რაც შეიძლება პრობლემის სახით არსებობდეს ამა თუ იმ ოჯახში. სწორედ აქ დევს იმისი საფუძველი, რომ განაწილება ფართებით ადამიანების, ჩვენი ბენეფიციარების დაკმაყოფილება მოხდეს მართლიანად. ეს არის ყველაზე მთავარი, რაც აწუხებს დღეს ჩვენს მოსახლეობას. სწორედ აი ამ აპლიკაციის ფორმაში დევს სამართლიანობის პრინციპის განხორციელების საფუძველი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუკი ეს მოხდება
da, სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ მოხდება სამართლიანად და წესიერად აპლიკაციების ფორმის შევსება და განხილვა, თავისთავად გულისხმობს იმას, რომ პროტესტით სავსე, უკმაყოფილებით სავსე ადამიანები ჩვენ წესით აღარ უნდა ყავდეს. Თუმცა, რა თქმა უნდა, მე არ გამოურიცხავ პიროვნულად, მაგალითად ძველი დევნილები ვახსენებ, იმათი მუთმენლობა ამ საკითხში ჩემთვის არის აბსოლუტურად გასაგები, თავისთავად ხადია, მაგრამ თუ კი ჩვენ იმას გავითვალისწინებთ, რომ ეს სტრატეგია არის გაწერილი, ეს სტრატეგია უკვე არის მოქმედებაში, ხო? მაშინ ჩვენ კიდევ ცოტა მოთმინება გვჭირდება უბრალოდ კიდევ ცოტა მოთმინება. 20 წელზე მეტი აითმეთ გალბანო. თავისთავად ხადია, ეს მე არ მესწავლება. მე სწორედ ის ადამიანი ვარ, ვინაც ეს ყველაფერი თავის ზურგზე გადაიტანდა, ვისაც შეიძლება ძალიან მარტივად ვთქვათ, რომ ყველაზე მეტად ეჩქარება ეს. მაგრამ სწორედ აი ეს სტრატეგია ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი მოთხოვნები იქნეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ იქნება ის ალღა, რომელსაც თქვენ ახსენეთ საპროტესტო. თუმცა ჩვენ მზად ვართ ყველაფრისთვის, ჩვენ შევეცდებით, ჩვენთან არსებობს, ჩვენ ადამიანები ვართ, ამ ჩვენს ტერიტორიულ ორგანოში სხვათა შორის ძალიან დიდხანს მომუშავე ამ პრობლემებზე მომუშავე ადამიანები არიან და კარგად იცნობენ ძალიან ამ პრობლემებს და არ გაჭირდება მოსახლეობის დარწმუნება. დიდი მადლობა. ბატონო როსტომ, ბოლოს თქვენთან მაინც არის ხომ მე ინფორმირების პრობლემა. მოდით ამაზე არ ვიკამათოთ, იგივე ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრე სოფლებში რა პროგრამები ხორციელდება, მათთვის რა არის ასე ვთქვათ დაზღვევა, სოციალური ასე ვთქვათ შემწეობები, როგორ უნდა დაარიგდეს? არის ხოლმე ინფორმირების პრობლემა და მნიშვნელოვან პრობლემად მიმაჩნია მე ეს პრობლემა. ამიტომ იმიტომ დავსვი ეს კითხვა, როგორ აუხსნით მეთქე ადამიანებს? აი თქვენ როგორ უნდა ასე ვთქვათ გააკეთოთ ის, რომ ინფორმირებული იყოს საზოგადოება და ესმოდეს ეს ყველა? არა, აუცილებლად იარსებებს, ესე იგი, გარკვეული წინააღმდეგობა დენულებს შორის, რატო ვთქვათ იმას და მე არა პირველ ეტაპზე. ზუსტად ამიტომაც არის შექმნილი ეს კრიტერიუმები და ეს აპლიკაციის შევსები დროს განხილული ეს კითხვარები, რომელიც ესე იგი ითვალისწინებს პირველ რიგში ყველაზე იმ გაჭირვებული ფენის დაკმაყოფილებას, რომელსაც მართლა ძალიან უჭირს. მე მესმის, რომ ყველა დევნის უჭირს ამ ეტაპზე, მაგრამ ზოგს ასე თუ ისე რაღაც პატარა თავშესაფარი მაინც გააჩნია და შემოსავლის წყარო გააჩნია და ეს გათვლილია პირველ ეტაპზე იმ დევნილებისთვის, რომელსაც საერთოდ არაფერი გააჩნია, ღია ციცქვეშ არიან დარჩენილები. შემდგომში, შემდგომ ეტაპებზე ყველა აბსოლუტურად კიდევ ვიმეორებ, ვისაც არ მიუღია სახელმწიფოს მხრიდან არანაირი კომპენსაცია და არანაირი ფართი, ყველა დაკმაყოფილდება. უბრალოდ ეს არის დროის ფაქტორი, რა თქმა უნდა, და ამას გაგებით უნდა მოვეკითოთ ჩვენი დევნილები. ჩვენ თუ ერთმანეთის გვერდზე არ დავდეკით სახელმწიფო და დევნილები, ძალიან გაგვიჭირდება რა ყველაფრის გაკეთება და როგორც იქნა ერთხელ და სამუდამოდ კანონი უკვე კანონობს ჩვენთან სახელმწიფოში და ეს არის ეს კრიტერიუმებიც კანონად ქცეული, რომელიც ყველა ვართ ესე იგი მორჩილებდნენ ამ კანონის მიმართებაში. დიდი მადლობა. გამომდინარე, ყველა ვალდებულია დავიცვათ ეს პრინციპები და ძალიან ვთქვი ჩვენ დევნილებს, რომ დაიცვან, სწორედ გაიგონ და სწორედ მოეკიდონ აი ამ სიტუაციას და ყოველგვარი ემოციების გარეშე. ერთს ვარწმუნებს უყველას, რომ ვისაც ეკუთვნის პარტი, ყველა მიიღებს თავის დროულად. დიდი მადლობა. წარმატება მინდა გისურვოთ ეს უდენ რთულ საქმეში. წლები ჭირდება ამ ყველაფრის ალბათ გაკეთებას, მაგრამ რა ვიცი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ზვირფას ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ, ეთერშია გადაცემა გენდერი და საზოგადოება. გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები იყვნენ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთალ ტოლვითა და განსახლების სამინისტროს სოციალურ საკითხთა და განსახლების სამართლოს უფროსი როსტომ კობახიძე და დემილთა რეგიონის სამართლოს სამყვანი სპეციალისტი ცარუ ყაზახაშვილი. რამდენიმე წუთში გადაცემის მეორე ნაწილში კვლავ შეხვდებით ერთმანეთს. ბრუნდებით სტუდიაში, შეგახსენებთ, ეთერშია გადაცემა გენდერი და საზოგადოება. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ქალთა პოლიტიკური თანამონაწილეობის გაძლიერების გზით. აღნიშნული პროექტის ფარგლებში შეიქმნა კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისთვის და გადაცემის ამ ნაწილში კოალიციის წევრ ქალბატონებს წარმოგიდგენთ. გადაცემის სტუმრები არიან მარინა მაისურაძე, ნათია თუშიშვილი და თია ხუროშვილი. მოგესალმებით ქალბატონებო. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ განსახლების პრობლემაზე და ვიცი რომ თქვენ ძალიან აქტიურობთ და გარკვეული კვლევები, გარკვეული ასე ვთქვათ ინტერვიუები ყოფ ადამიანებთან ჩაწერილი გაქვთ და ამ მიმართულებით მუშაობთ. ქალბატონ მარინა, თქვენგან მინდა დავიწყო საუბარი. თქვენ ცხოვრობთ ვერხვების, ეგრეთ წოდებული ვერხვების დევნილთა ჩასახლებაში და გარკვეული პრობლემები იქ მე ჩემი თვალით მინახია, იგივე ვთქვათ გაბზარული კედლები
alătă problematica aici e gan săhle băsta n-a capșirebit. Ara erti ucma copile am vom ismeni, adam ian nebizcan. Ai ramd gomareuba, ai trei ramd gomareuba zero visa obrot. Da, ac cu visa obrot, garcol politica, garcol gegma zero gurne moxtes mumovalci gan săhle băt. Cuvin twist tuat snobili, sa ministros poziția mumoval gan săhle băsta obas. Სამინისტროს პოზიცია არის ცნობილი და გვაიმედებენ, რომ რეაბილიტაციის საქმეები წელს აუცილებლად ჩატარდება, მაგრამ მე მიჩნდება რაღაცა პროტესტის გრძნობა, იმის გამო, რომ დღემდე არ მომხდარა არანაირი, აი წინა სამუშაოების ჩატარება, არ მოსულან, არ შეუმოწმებიათ რა პრობლემებია. Da, rade როგორ უნდა გაკეთდეს და არავინ არ გვეკითხება, ვთქვათ, აზრს ჩვენ რას ფიქრობთ და როგორ ფიქრობთ. Მე Facebook-ის მეშვეობით უკავშირდები ხოლმე წერილებს წერდ დემთა სამინისტროს და ისინი სულ პასუხობენ, რომ თქვენ ადგილობრივ მთავრობას მიმართეთ და ისინი დაწვრილებით გეტყვიან რა ხდებაო. Ისე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი, ეს გეგმები უნდა იყოს ძალიან ღია და უნდა იყოს განხილული თვითონ დევნილებში. Deci, ce ni dăm câte bune băsete iarom. Escoteți vii așenda, strulet ce ușa vom adgila, se sarist damet scrili adgili. Da, storet amizgama, ormot de sameti cote, ci iaris avarium tgomare obașii, da, is reabilitație sa are cum de pare. Es hahi, gan sa hlebasi, tros helme, uret ca un marin. Ai in raziane bune cote ce bisplobele. Gan sa hlebasi are tros, ce un vithot reabilitația, ahtgenas, am cote ce bis, radgan, zirita de tag, da sa hlebuli arian, isetia damene. Რომლებიც დასაქმებულები არიან, ძირითადად სამხედრო პირები, პოლიციაში მომუშავე ადამიანები, ამიტომ შეეგუენ ამ გარემოს, ამ ადგილს და რა თქმა უნდა ისინი სხვაგან ჩასახლებას რამდენადაც მე ვიცი არ ითხოვენ. Საქმე იმაში არ არის, რომ მხოლოდ 53 კოტეჯის რეაბილიტაცია მოხდეს. Საქმე იმაშია, რომ ყველა კოტეჯის საძირკველი უნდა გამაგრდეს. Რადგან საძირკველი არის ძალიან არამყარი და სარტყელიც არ აქვს ამ კოტეჯებს, ამიტომ ფაქტურად ეს არის ეს ბინათ არ ჩაითვლება, ეს არის თავშესაქარი, რომელიც ყოველ თვე, ყოველ წელს თანდათან უფრო ზიანდება და ავარიული ხდება. Თითქმის არ მოიძებნება არც ერთი კოტეჯი, რომელიც არ არის დაბზარული და სადაც არ არის ხარვეზი. Გადაცემის პირველ ნაწილში აქ ბატონმა როსტომმა ყობახიძე მისაუბრა იმის თაობაზე, რომ გარკვეული ანკეტები უნდა შეივსოს, რაღაც გამოკითხვები ჩატარდეს იმისთვის, რომ დადგინდეს კრიტერიუმი განსახლების თაობაზე. Თქვენ ამბობთ, რომ ჯერ არავინ მოსულა და არავის არ უსაუბრია თქვენთან, არ შეუსია არანაირი ანკეტა და ასე შემდეგ. ჩემთან სახლში არავინ არ მოსულა და თქვენ ითხოვთ განსახლებას. Იქნებ ეს იმ ადამიანებისთვის არის, ვინც განსახლებას. Არა, მე განსახლებას არ ვითხოვ, მე ვითხოვ ჩემი კოტეჯის საძირკვლის გამაგრებას, რომ ისე ვიქ დარჩეთ, რადგან ჩემი შვილი მუშაობს პოლიციაში და ჩვენ სხვაგან გადასვლა არ გვინდათ. გასაგები. Ert dros ambobden ro es ari qualaze kharisxiani dasakhleba. Di, elituri. Germanuli ase vtkvat proekti iqo makhsus. Di, da sakmaot soliduri tankha chaido. Randomatsats vitsi 2 milioni evro chaido imistvis rom dasakmebistvis sheeqot kheli, tumtsa es ranairat gaikharja dghemde aravin aritsis, imto ragatsa mtsire proekti ki iqo ik matskhorobeli mamakatseps sheastavles garkovli kheloba da ragatsa erti shenoba mgoni aashenes da არ მგონია რომ ეს იყო მხოლოდ აი პროგრამის ფარგლებში მხოლოდ ეს იყო დაგეგმილი. Ისე რომ მოსახლეობის უკმაყოფილება ძალიან დიდია. Მოლოდინი იყო სულ სხვანაირი და სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ უფრო ყველაზე დიდი ხარვეზებით ეს კოტეჯები იქნა აშენებული. გასაგები. Და კიდევ ერთი კითხვა, მახსოვს თქვენს ესწრებოდით იმ შეხვედრას წინა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ახალ ხელისუფლებასთან შეხვედრა, სადაც დევნილმა საზოგადოებამ მოითხოვა, რომ სამართლიანობა აღდგენილიყო. Დიახ. დაწყებულია ეს სამართლიანობის აღდგენა. Აი გადანაწილების პროცესს გულისხმობ წინა ხელისუფლება. Მე ამ სამართლიანობას ვერ ვგრძნობ. Ჩემთვის სამართლიანობა არ არის ის, რომ რაღაცა ზედაპირულად მოხდეს გათანაბრება ძველი და ეგრეთ წოდებული ძველი და ახალი დევნილების და უსამართლობოდ მეჩვენება ისიც, რომ ადამიანებმა, რომელთაც 20 წელი იცხოვრეს საომარ მდგომარეობაში და ამჯერად ცხოვრობენ თავშესაფრებში, რომლებიც არანაირ სტანდარტებს არ ექვემდებარებიან, ეს არის დაობებული კედლები, დაბზარული კედლები, დაზიანებული სახურავები და ყველა ესეთი ჩასახლებები სამწუხაროდ აშენდა ისეთ ადგილებზე, რომლებიც დაწუნებული
გამოწვეული იყო, ეს იყო ან ჭაობიანი, ან დამეწყრილი ადგილები და აი სახეზია ეს პრობლემებიც და ძალიან მიხარია რომ აი ახალი მთავრობის მიდგომა არის ისეთი რომ ახლა დააშენდეს უკვე მყარი კორპუსები და არა ესეთი თავშესაფრები. Ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია, მაგრამ გარკვეული პროტესტის გრძნობა გაუჩნდებათ აი ახალ დევნილებსაც, რომ მათ რა დააშავეს თუ 20 წელი ომში იცხოვრეს და ამჯერად აი ესეთ თავშესაფრებში იმყოფებიან და მათზე აღარავინ არ ზრუნავს. Მე მგონი ეს ყველაფერი უნდა მოხდეს, არ უნდა მოხდეს, თუ ვთქვათ, ახალი დევნილების ხარჯზე და პარალელურ რეჟიმში უნდა მოხდეს ყველაფერი. იმდენად რამდენადაც თუ ჩვენ დაველოდებით, ვთქვათ, 2-3 წელს ანამ ახალი დევნილები იქნებიან ჩასახლებული, ეს ვერხვების კოტეჯები, ყველა კოტეჯი დაინგრევა ფაქტიურად და ახლიდან საჭირო იქნება ადამიანად. Вот გადაცემის ბოლოში, უბრალოდ ბოლო ნაწილში ვისაუბროთ იმაზე, ვთქვათ, რა შეუძლია გააკეთოს აი კოალიციამ, ქალთა კოალიციამ იმისთვის, რომ რაღაცნაირად სამინისტროსთან, სამმართველოსთან ურთიერთობით რაღაცნაირად ეს პრობლემები წინ წამოწიოს და შემდეგ უკვე რაღაც გადაჭრის გზებზე ერთად იზრუნოთ. მაგრამდე კი თეა თქვენთან კითხვა, ვიცი რომ საქმის კურსში ხართ, რა ხდება ყოფილი ნარკოლოგიური ცენტრის შენობაში. Რა პირობებია იქ და იქ ყოფი ადამიანები დღეს რა სიტყვა? ვიცი მე ის და წინა გადაცემის წინა ნაწილშიც ვთქვი, რომ ბევრი უარს ამბობს იქ ფართის დაკანონებას და საკუთრებაში მიღებას. აი იქნებ გვითხრათ, დაგვიხატოთ ის სურათი, რაც იქ ხდება. მოგესალმებით, როგორც აღნიშნეთ, გახლა ვართ ქალები პოლიტიკური ჩართულობისთვის წევრი კოალიციის. ჩვენმა ორგანიზაციამ სულ ცოტა ხნის წინ ჩაატარა კვლევა, რომელიც ითვალისწინებდა დევნილი ქალბატონების და გოგონების საჭიროებათა კვლევას. პირადად გახვდით ყოფილი ნარკოლოგიური შენობაში და მართლაც ძალიან ძიმე სოციალურ-ეკონომიურ პირობებში უწევთ ცხოვრება. არის ოჯახები ერთ ოთახში შესახლებული 5-6 სულისგან შემდგარი, არ აქვთ საპირფარეშო, არც სამზარეულო, ანუ საერთოდ საპირფარეშოთი უწევთ სარგებლობა და მაქვს ინფორმაცია, რომ თვითონ მიმართეს ჩასულებიც კი იყვნენ დევნილთა სამინისტროში, მაგრამ აღნიშნეს, რომ მხოლოდ დაპირებებით შემოიფარგლება ეს ყველაფერი და დღემდე არ ყოფილა მათგან ყურადღება. ჩვენი კოალიცია პირადად, როდესაც მივიდა და დაინტერესდა პრობლემებით, უბრალო ყურადღებაც მათთვის ძალიან დიდი ძალისხმევა არის, ანუ დეპრესიაში არიან ჩავარდნილი. Და იმდენად რთული პირობებია, რომ თანახმა არიან განსახლებაზე, თუ იქნება ამის შესაძლებლობა, რა თქმა უნდა. გამოუსადეგარი შენობა არის საცხოვრებლად. პრინციპში აქ ცარო ყაზახაშვილმა თქვა, რომ ორი ყველაზე რთული ობიექტია გორში. დევნილთა ჩასახლება. ეს არის ტურბაზა და ეს ნარკოლოგიური შენობა. აღსანიშნავია, რომ იქ მარტო დევნილები არ ცხოვრობენ. სოციალურად დაუცველები და უბინაო მოსახლეობა, უპატრონოები ასე რომ ვთქვათ. და საკმაოდ რთულ პირობებში, მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად არა აქვთ ელემენტარული პირობები. ხო, ეხა ბოლო ინფორმაცია ისეა, რამდენიმე დღის წინ ახერე რეპორტაჟი, რომ იმ კომპაქტური ჩასახლების ადგილებში ერთ-ერთ საბავშვო ბაღზე იყო საბავშვო, ელექტროენერგიას კი გაუთიშეს. კი. გაქვთ ეს ინფორმაცია? საერთო მრიცხველები, რომელთაც აქვს ინფორმაცია, საერთო მრიცხველები, რაც ხელს გადახდის პრობლემას ვის წინაში აყენებს მათ. და ამგვარად დავალიანების გამო არ მიეწოდებოდათ ელექტროენერგია. კარგი. და ისე ნათია, თქვენ გადავიდეთ ალბათ იმ თემაზე, რაც შეეხება თქვენს აქტივობას, ქალბატონების აქტივობას. ხო, ქალბატონი მარინა თვითონ იძულებით გადაადგილებული პირია. თქვენც ჩართული ხართ აი ამ კოალიციაში ქალთა პოლიტიკური ჩართულობისთვის. აი როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება აი ამ პრობლემების თქვა წინ წამოწევა, შემდეგ რაღაც კოორდინაცია და რაღაც გადაჭრის გზებზე ფიქრი და ძიება აი ამ გზების? საერთოდ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება და კერძოდ დევნილები არ არიან ინფორმირებულები, ანუ ინფორმირებული არ არიან იმის შესახებ, თუ რა უფლებები გააჩნიათ განსახლების დროს. ან თვითონ ეს სპეციალური ოპერატიული პროცედურა, რითიც ხელმძღვანელობდა დევნილთა და დევნილთა სამინისტრო, აი რა არის კონკრეტულად ჩამოყალიბებული ამ შინაარსში, რას გულისხმობს თვითონ ეს პროცედურა, რა უფლებები გააჩნიათ მათ, რა უფლებები გააჩნია სამინისტროს. აი ამ შემთხვევაში ისინი რომ იყვნენ გათვითცნობიერებულები,
რომეთი მეტად აქტიურები იქნებიან და სამინისტროსთან შემდეგ არ ექნება ამდენი კონფლიქტი. Მე ვფიქრობ პირველ რიგში საჭიროა მეტი ინფორმირებულობა დემილებზე მათ. სწორედ ამ კითხვით, აი ამ კითხვით დავასრულეთ ჩვენ წინა ნაწილი, როცა ვკითხე რამდენად როგორ უნდა აუხსნათ მეთქი, ელოდებით თუ არა პროტესტს, იმიტომ რომ ვიღაცას დააკმაყოფილებენ, ვიღაცას ვერ დააკმაყოფილებენ, გასაგებია რა კონკრეტული კრიტერიუმები არსებობს ამისთვის, მაგრამ არის დევნილი საზოგადოება დღეს ამ თუნდაც ამ კრიტერიუმების შესახებ ინფორმირებული. არ არის ინფორმირებული. მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ იყოს მეტი ინფორმირებულობა, ანუ ეს წინააღმდეგობა შემდგომში აღარ იქნება. Машин შეუძლია მოსახლეობამ დემილებმა იაქტიურონ მიმართონ გარკვეული წინადადებებით რომ შეიტანონ მაგალითად განსახლების პროცესში ესა თუ ის კრიტერიუმი დამატებით ან პირიქით დაუშვან რაღაცა გამონაკლისები და ესე ზედმეტად არ დაწვირთონ. Ამისათვის საჭიროა მათ ურთიერთკომუნიკაცია უფრო მეტი ქონდეთ დემილთა სამინისტროს და დემილებს. გადაცემის დასაწყისშიც და შემდეგაც საუბრობდით იმ პირველ ნაწილში გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 1325-ზე და ეს რეზოლუცია საკმაოდ დიდ უფლებებს ანიჭებს ქალბატონებს. მოთ ვისაუბროთ იმ ქალბატონებს თქვენს მეზობლებზე, თქვენს ნაცნობებზე, რომლებიც ცხოვრობენ, აი როგორ პირობებში ცხოვრობენ ეს ადამიანები და თქვენ კოალიცია რა დახმარებას თავაზობთ. ითქვა რომ ინფორმირებულობის ხარისხი ძალიან დაბალია. Tu შეგაქვთ თქვენ ინფორმაცია მათთან მათი უფლებების თაობაზე თუნდაც. Დიახ, ხალხო დრომარი. კი, აქ ახსენეს კვლევები, რამდენიმე დღე რა ჩვენ კვლევები დავამთავრეთ და მე ამ კვლევებმაც აი ნათელი მოფინა ძალიან ბევრ პრობლემას და თვითონ ოჯახში როდესაც შევდიოდი, გარდა იმ კითხვებისა, რასაც მე უსვამდი, დევნილებს ისინი ძალიან გახსნილები იყვნენ და ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ რომ თავიანთ პრობლემებზე ესაუბრათ და მეც მათ ვპირდებოდი რომ 3 წელს წინ საუბრობდნენ 2 წელს წინ პრობლემებზე სხვა ვალა ვერ საუბრობდნენ უნდა ვთქვათ რომ ეშინოდათ ძალიან და აი ეს მონაპოვარი ახალი მთავრობის მართლაც არის ის რომ აი ეს მონური მორჩილება და აი ფსიქოლოგიური ზეწოლა მართლაც აღარ არის და ძალიან გახსნილები გახდნენ და ღია დაიწყეს ლაპარაკი თავიანთ პრობლემებზე. თუმცა არის მაგ თუ ეცოდინებათ საკუთარი უფლებები უფრო მეც მოითხოვენ და უფრო მეტად ასე ვთქვათ შეაწუხებენ იმას ვინც უნდა შეაწუხოს. მე აღმოვაჩინე ძალიან ბევრი ადამიანი მძიმე ავადმყოფი რომელსაც არ აქვს ინვალიდობის სტატუსი და ძალიან უმწეო მდგომარეობაში იმყოფება. არიან ასეთი მარტოხელებიც, რომლებსაც არ იციან რა და როგორ გააკეთონ და ძალიან დამამძიმა სიმართლე გითხრათ ამ გამოკვლევებმა განსაკუთრებით ისეთ ჩასახლებებში, როგორც არის ვთქვათ საქაშეთი, სადაც არანაირი ინფრასტრუქტურა არ არსებობს და მოწყვეტილები არიან საერთოდ. იქ არ არის არც სამედიცინო პუნქტი, არ არის მაღაზია, არაფერი არ არსებობს და აი ეს მარტოხელა ადამიანები, ასაკოვანი ადამიანები, ინვალიდები ძალიან უმწეო მდგომარეობაში არიან და ელემენტარული იმის საშუალებაც არ აქვთ, რომ აი რაღაცა ტკივილგამაყუჩებელი წამალი მაინც რომ ქონდეთ და აი შემზარავი სურათები. იქ სოფლის ექიმი არ დადის იმ ჩასახლებში? ალბათ დადის, მაგრამ პუნქტი მე ვერ ვნახე, იქ სამედიცინო პუნქტი. ხო არა, საქაშეთი ვიცი რომ მოცილებულია თან სოფლიდან. კი, სოფლიდან. საკმაო მანძილია. კი. ხო და თვითონ აბობდნენ ახლა ერთხელ ორჯერ გამოიძახებს სასტრაფოს, მაგრამ მუდმივად შეუძლებელია რომ სასტრაფო გარდა როდესაც მძიმე ავადმყოფებიდან გვაქვს საქმე. აი ამ საკითხს დასვავთ თქვენ, თქვათ ვიცი რომ გეგმავთ შეხვედრებს იგივე სამინისტროების წარმომადგენლებთან, რომ მითუმეტეს ჟანდაცვის სამინისტრო, რომელიც ხშირად რეაგირებს ხოლმე ასეთ რაღაცეებს. აუცილებლად დავსვათ ამ საკითხებს და აი მარტოხელებს კიდევ აქვთ დაკანონების პრობლემა, ანუ ჩვენ ვართ მარტო და ამის გამო არ გვიკანონებენ კოტეჯებს, ჩვენ დავტოვე ძალიან დიდი ქონება და თუნდაც ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს რატომ არ შეიძლება რომ ვთქვათ დარჩეთ აი ეს სახლი, ეს ძალიან დიდი პრობლემაა მათთვის. არის კიდევ ისეთი პრობლემა რომ ზოგიერთი ადამიანი ვთქვათ 4 სული იყო და ეს მე-5 სული არ მიაწერეს იმის გამო რომ ორი კოტეჯი არ მიეცათ, აი ესეთი პრობლემაც არის რომ ზოგიერთები საერთოდ არ არიან არსად რეგისტრირებულები. მაგრამ ეხლა დაი მიმდინარეობდა ერთთვის უკან რეგისტრაცია ხელახალ დევნილების და ალბათ იგი გამოსორდებოდა ხო? მაგრამ ეს არის აკრძალული ან შეჩერებული და ამდენად აი ეს რაც არის ისე ვის რჩება როგორც იყო, ანუ შეუძლებელი სადღაც მიეწერო ხომ შეიძლება რაღაცა ოჯახში მოხდეს რაღაცა ცვლილებები, მაგრამ ამის უფლებას არ გვაძლევენ და ესე ძალიან გენერალური.
თქვენ რა შედეგი დაიდო ასე თქო თანაკლებების შედეგი? მარინა მაღნიშნა ეს ბინის დაკანონებაზე მარტოხელა ადამიანების პრობლემა, მაგრამ მე გამოვყოფდი ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე. ანუ მარტოხელები ამ კვლევის შედეგად ნახე ისეთებიც, რომ არ ქონდათ უბრალოდ რომ ვინმე გაყოლოდა ტრანსპორტირების პრობლემა. მით უმეტეს ნარკოლოგიური ცენტრი ქალაქში მდებარეობს გორში, მაგრამ ვერ მიდიან ელემენტარულად და კარგი იქნება თუ ეს უბნის ექიმი ან ის აღრიცხვა მოხდება ასეთი მოხუცების და თვითონვე მიაკითხავენ. ეს ჩვენი კოალიციის წევრები გეგმავთ, რომ შევხვდეთ ზუსტად, დავაყენოთ ეს საკითხი, მოუხსნათ ეს პრობლემა მარტოხელებს, რომ არ იგრძნონ თავი ესე გარიყულად, ზოგიერთი ჩავარდნილი, უბრალოდ ექიმთან მისვლის საჭიროება ვისაც აქვს, რომ კონტაქტი ქონდეთ. სხვადასხვა მე ვიყავი ერთ-ერთ დაახლოებით 5-6 თვის წინ რეპორტაჟის მოსამზადებლად და იქ შევხვდა უბნის რწმუნებული, კომბინატის დასახლების რწმუნებული და თქვა, რომ ძალიან ხშირად მიდის ხოლმე. პრინციპში მასთანაც შეიძლება რაღაც კონსულტაციის გავლა და მისით, ასე ვთქვათ, რაღაცა პრობლემის დაყენება, ხო? კი და ჩვენ აუცილებლად ჩამოვაყალიბებთ გეგმას სამოქმედოს, რომ დევნილებს და მით უმეტეს ქალბატონებს უფრო შეუმსუბუქოთ ცხოვრება. კიდევ რა პრობლემებზე საუბრობენ, ხო? ამ შეიძლება გავაგრძელებ ამ პრობლემას. აი შემხვდა ვთქვათ 4-ჯერ ინსულტ გადატანილი უნარ შეზღუდული ადამიანები, რომლებსაც გადაადგილება არ შეუძლიათ და ამიტომ ინვალიდობას ვერ იღებენ. და აი ამას ასახელებდნენ, მშობელმა მითხრა, რომ მე თბილისამდეც არ შემიძლია წავიყვანო, ამას ამ გარემოს ვერ ეგუება და იქნებ ადგილზე მოხდეს ეს ყველაფერი. ხო, ალბათ კომისია, რომელიც უნდა მივიდეს და შეისწავლოს. მივიდეს და შეისწავლოს, ვისაც არ შეუძლია გადაადგილება და აი მსახურების მიღება. დიახნათი. ასევე გააჩნიათ ძალიან დიდი ფსიქოლოგიური პრობლემები, ანუ სოციალურის გარდა ძალიან ხშირად არის ფსიქოლოგიური პრობლემები სხვადასხვა ასაკში, იქნება ეს ბავშვები, ასაკიანები თუ მანდილოსნები. ეს ფსიქოლოგიური პრობლემები რთულია სოციალურთან დამოკიდებულებაში უფრო მეტად თავს იჩენს, რადგან ისინი არიან სულ სახლში და ვერ ახდენენ თვით რეალიზაციას. აქედანაც გამომდინარეობს ეს პრობლემები. კი, აი, როდესაც ჯანდაცვის მინისტრი იყო ჩასული დვანში, დაახლოებით ერთი თვის წინ, და იქ ცხოვრება ადამიანების, ასე ვთქვათ, გამოკვლევა მიმდინარეობდა, პირველი, რაც თქვა ინტერვიუში, თქვა ის, რომ სოციალური პრობლემატიკის უკაცრავად სტრესის ფონზე განვითარებული დაავადებები იჩენს პირველ რიგში თავს და ალბათ დევნილებშიც იგივე პრობლემები. აუცილებელია, მე მგონი, რომ აი ესეთ კომპაქტურ ჩასახლებებში და არ და მახსოვს ის ამ ქალბატონ მარინა, აი არ ვიცი რამდენად ხარისხიანად აკეთებდნენ, მაგრამ არაერთი NGO, არასამთავრობო ორგანიზაცია წერდა გრანტებს იმისთვის, რომ ფსიქოლოგიური დახმარება გაეწია, მინახია ფსიქოლოგები, არ ვიცი ხო მათ კვალიფიკაციაზე ვერაფერს ვიტყვი, მაგრამ ყოველწლიურად თითქმის იგივე პრობლემა დგება, რომ აი ფსიქოლოგიური პრობლემაა. ვერ მოუხსნე ეს, ვინ გააკეთა ეს პროექტები, ჩემთვის უცნობია. ხო, აი რა იყო? ჯერადი მომსახურეობა, რომელიც არ არის საკმარისია ესეთი კატეგორიისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ხელი არ მიუწოდებათ წამლებზე. აი კი, შეიძლება გამოკვლევები უფასოდ ჩაიტარონ, მაგრამ წამლების ყიფის საშუალება არ აქვთ და აი ამ კუთხით ალბათ ცოტა მეტი უნდა გაკეთდეს. დიახნათი, რაღაც დავამატებ. ალბათ ეს თქვენ აღნიშნეთ, რომ ბევრი პროექტი იყო, რომელიც მიზნად ისახავდა ამ ფსიქოლოგიურ რეაბილიტაციას, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია უნდა გავრცელდეს, რადგანაც ომის შემდგომ ხალხმა რაღაცა სიმშვიდის განცდა ჰქონდათ და ცოტა ხანი თითქოს არ საჭიროებდნენ ამას და დროთა განმავლობაში ძალიან პირიქით უფრო აქტუალური გახდა, რადგან როდესაც უკვე რაღაცა ომის რეჟიმში აღარ ცხოვრობ. პოსტრამული პერიოდი. კი, ამის შემდგომ ძალიან საჭირო გახდა, მე ვფიქრობ, უნდა გაგრძელდეს ესეთი პროექტები. და ბოლო კითხვა, არ ვიცი, გუშინ დროებითი კომისია იყო შეკრებილი, სამთავრობო კომისია, რომელიც თქვენთან, ქალბატონ მარინა, თუ გაქვთ ინფორმაცია, არ ვიცი, აპირებენ, რომ ერთჯერადი, ასე ვთქვათ, 200 ლარიანი დახმარება გაუწიონ
ocupirebul teritoriei, mosazure cartul, soplevis mațorul, să te unile pe zhuarare, să i cubrau tu ermo cu aritual informația și te unile pe zhuarare. Arvicit concretul, atmeția s internetit amovi, chitrema, că concretul, trahteba, arvicita, ai mazat svit hodirom, gazi stau alieneva, rața ucina urat mohta, mi scade parva, mart am de visat sconta, colas ca unul da, magra mart și șemdeg, visat sconta da alieneva, mati se udarce, dar rața este usamartlovi scurzunova gauci, da, da, minus da, veram vermi, huda, este radahmare, băi, ovinda e hmara, ta nu halhi, iar este Araris informire buli, amestan dacă și rebitați da, acolo ați găuci de protestiră, în sus, a sa ta silari da upare, sa ta suta silari da upare, se hlameț, a harga da vihti, a inga de sa hlameț. Hai, mi se vik mediu, ar trebui informire bulo bis problem, problematica s-o ați găbit, asi otcă. Mă picru prut cu ens coaliția, mișnulovani roli stăm și gilia tam, sa cum și da, cargoulia s-o otcă. Problemi s-a înnebat, așa îmi degadă ce riscă să fie. Didi Madluba, imi spus, m-am obțandit, Didi Madluba, Tkuen, m-a curăbel ceva să ne prom, eterci, o gadat semba, kenderi da sazu gadu, o gadat semba, stum rebe ihnen. Marina mai surat zen, atia tu șuli, da, tia huro șuli, m-a otre gadat semba gavida, eterci, da esi o polu gadat semba, am proiecte, bi spar glepși, rače eheba proiecte, când se mămzade, da proiecte, bis cale, bis hanasoro, bis pșido, bis taganitare, bis tuisase, bis genderul samartlianu, bis hrășit, scoba calta politicuri, tana monacile, bis gazliere, bis zid parglepsi, proiecte cale, bis hanasoro, bis pșido, bis ganitare, bis tuis horțiel, deba gairus calta organizații smir, calta sa informații centrtan, pontasostan partneri, bita norvegis, ptaro, bis pardaceri, holo proiecte, genderul samartlianu, bis hrășit, scoba calta politicuri, tana monacile, bis gazliere, bis zid, horțiel, deba calta sa informații centri smir, didi britanici, sakon mokmedo organizații. Oxfamis, Sakartolos, Armumat Gimlobis, Hrășit Hobbit. Chem și dobebit, Ketil Survile Bit, Mumul Șehodramte. Nahonți.